ჩემო ლამაზო, არა, ჩემო ძრემლიანო. ამ სახლში ბავშვების ტირილის ხმა ისმის, მაგრამ ეს ახირება არ არის, ეს სიღარიბეა, ტკივილია. არ მაქვს სახლი, შეფარებული ვარ. სხვის ოჯახში ეს სახლიც იყიდება და არა მაქვს, ნუ რო იტყვიან წასასვლელი არ სად და რა უნდა გავაკეთო არ ვიცი. ექვსი პატარა ანგელოზი და მათი მარტოხელა დედა ეკა სიცივესა და სიღარიბეში გადარჩენას ცდილობენ. ბავშვებს არ აქვთ თბილი ტანსაცმელი, არც ნორმალური ღუმელი, არც ცხელი წყალი. ისინი დაძინებისას არც სათამაშოებზე, არც სითბოზე ოცნებობენ. მესაჭიროება ეხლა არ მაქვს კალონკა, ამიფეთქდა კალონკა და ბავშვებს ისე ვუფან, რომ ვაცხელებ ქვაბით წყალს. არ მაქვს, გამიფუშდა გაზქურა. გაზქურა. არ მაქვს გაზქურა. დღეს იმედის ნაპერწკალმა პირველად გაანათა მათი თვალები, როდესაც ჟერნოვეცკის ფონდის წარმომადგენელი დაინახეს. ამ ოჯახს ჩვენ ვჭირდებით. მხოლოდ ერთად შეგვიძლია გავათბოთ ეს ბავშვები და მივცეთ მათ სუსხიანი ზამთრის გადაგორების შანსი. გთხოვთ, არ ჩაუაროთ გვერდით, დაეხმარეთ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.